თქვენი უფლებები. მოგესალმებით, თქვენი უფლებები, ჟურნალისტი დანელიასთან ერთად ეთერში ყოველ სამშაბათს 3-დან 4 საათამდე. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს და თანაწამყვანებს. ისინი არიან ქალბატონი მარიამ ჭუმბურიძე, სოფო ჩიქოვანი და ლელა დევდარიანი, რომელიც არიან ჩემი ახალგაზრდა კოლეგები და ჩემი სტუდენტები. ისინი ჩემთან ერთად წაიყვანენ დღევანდელ გადაცემას. ჩვენი მთავარი სტუმარი კი გახლავთ ბატონი დავით მეგრელიძე, არქიტექტორი და ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება დღეს საუბარი. ეს გახლავთ დიდი ქალაქის პრობლემები, urbanistიკასთან დაკავშირებული უზარმაზარის პრობლემები, რომელიც დღითი დღე კიდევ და კიდევ უფრო და უფრო აწუხებს ჩვენს დედაქალაქს და უზარმაზარი საცობები, მომრავლებული აგრეთვე მრავალსართულიანი შენობები, რომლის ირგვლივ არ შეიძლება არსებობდეს ინფრასტრუქტურა გარდა უზარმაზარი საცობებისა, არ არსებობა პარკინგების, უგემოვნებობა, ძველ ქალაქში ახალი მშენებლობები, რომელიც აბსოლუტურად გაუკონტროლებელია და აგრეთვე კორუფციული სქემები, რომლებიც დაფარულია ყოველდღიურ რაღაცა ცხოვრებაში, თუმცა ამას ჩვენ ყოველკვირეულად გვგრძნობთ. ყოველივე ამის შესახებ დღეს ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო გადაცემა, ამიტომ გთხოვთ დაგვირეკოთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები გახლავთ 2 40 91 92 2 40 92 92 დაგვირეკოთ და გითხრათ თქვენი პრობლემები. ჩვენ რასაკვირველია ვერ დაგპირდებით, არ ვართ ქალაქის ხელისუფლება, რომ თქვენს პრობლემებს მოვაგვარებთ, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ხმას მივაწვდენთ აუცილებლად იმ ორგანოებს, რომლებსაც შეუძლიათ ოდნავ მაინც მოაგვაროს თქვენი პრობლემები, თუმცა ალბათ ბევრი არაფერი შეგვიძლია, ბატონ დავით, თქვენი უფლებები თქვია ჩვენს გადაცემას და ირღვევა თუ არა ადამიანის უფლება, მაშინ, როდესაც ის ცხოვრობს ქალაქში და ეს ქალაქი დღითი დღე აღარ გავს ქალაქს. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. რა ვიცი, ალბათ ბევრის გულის ტკივილს და გულის წვრემას გავახმოვანებ, არ ახალია ეს ამ პრობლემების ამოტივტივება. დღეს ეს წუხილი, რა ვიცი, ყველასთვის წუხილია რა. ყველა იმ ძველი ქალაქელისთვის თუ ახალი დამკვიდრებულისთვის, იმიტომ რომ შეუძლებელია ცხოვრება ესეთ გარემოში. უპირველესად ვიტყვი ქალაქს, რომელსაც არ აქვს გენგეგმა განვითარების. აი ადრე კომუნისტების დროს არსებობდა დღეს თითქმის ყველა მიცის, რომ უნდა არსებობდეს ქალაქის გენგეგმა. მე აღარ მახსოვს ზუსტად გამსახურდიას შემდეგ, უკვე ედუარდ ჩევარდანის დროსაც აღარ იყო გენგეგმა და ყველანი კითხულობენ, სად არის ქალაქის გენგეგმა, ვინ გვეტყვის ბოლოს და ბოლოს რა არის? თაობები გაიზარდნენ, აი ჩემი ახალგაზრდა კოლეგები არც კი იციან რა არის ეს გენგეგმა, თუმცა მთელი სამყარო ეძებს გენგეგმას. რა არის ბატონ დავით გენგეგმა? ვინ უნდა მიიღოს ეს გენგეგმა და რატომ არ გვაქვს ამდენი ხანი? ხო, არ ვიცი, მაგას ვერ გეტყვით რა, ნამდვილად ვიცი რაღაცა ესეთ რაღაცა ესე გაჟღერებები არის, რომ მუშაობენ, ვიცი, ისედაც რაღაც რამოდენიმე ადამიანი ვინც მუშაობს, მაგრამ ნუ ახლა ფიციმწამს ბოლო მაკვირვებს, იმიტომ რომ ფაქტი არიდება და ეს რაღაცა იწელებოდა სასწაულად. იმუშაოს ბატონ დავით, ვის ხელწიფება, რომ აუცილებლად პასუხისმგებელია იმაზე, რომ ქალაქში უნდა იყოს გენგეგმა? ეს უშუალოდ, ზოგადად არქიტექტორია, ვიწრო თქვა სპეციალობით არის урბანისტიკა არის უდიდესი და უზარმაზარი დარგი, რომელიც მოიცავს ძალიან ბევრ, ესე ვთქვა, დისციპლინის ერთობლიობას და საკმაოდ ძალიან ესეთი მეცნიერებაა რა, ძალიან სკრუპულოზური, ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქისთვის, იმიტომ რომ урბანისტიკა თავისთავად урბანული სივრცე ქალაქია, ხელოვნურად შექმნილი ადამიანის მიერ და ამ პროფესიონალების არ ჩართულობა ცხადია, რომ აბსოლუტური იგნორია ამ სისტემის, ამ ორგანიზმის, რასაც ქვია ქალაქი. არიან урბანისტები, რა თქმა უნდა, თეორეტიკოსები, პრაქტიკოსებიც, მაგრამ თვითონ გამომდინარე იქიდან აი არ არის აქტუალური ამათ ჩართულობა, იმიტომ რომ ფაქტიურად იგნორია ამ უზარმაზარი დარგის, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ რა შენობა ჩაიდგმევა და აბსოლუტურად შეიძლება რაღაცა ნორმატივებში იყოს თქვა ჭდებოდეს, მაგრამ ესე იგი გაუთვალისწინებლობა урბანული ნორმატივების ნიშნავს იმას, რომ ის არის კონტექსტიდან ამოგლეჯილი. და ამას მოყვებათ, ანუ ამრავ პრობლემა. ყველაფერი, რა თქმა უნდა, ყველაფერი მოყვება. ბატონ დავით,
ქალაქის გენგეგმაზე მუშაობაზე პასუხი უნდა აგოს ვინ? ცენტრალურმა ხელისუფლებამ დაუშვათ, პრემიერ-მინისტრმა, ეკონომიკის მინისტრმა, თუ ქალაქის მერმა, იმიტომ რომ ურბანული პრობლემები არ შეიძლება მარტო თბილისს კონდეს, რაც ვითარდება ქალაქები, დიდი ქალაქები, მაგალითად ქუთაისი, გორი, ბათუმი. ნუ ბათუმში ისეთი საცობებია, რომ ხანდახან თბილისის საცობები მონაგონი მოგეჩვენებათ, იმიტომ რომ ძალიან ვიწრო ქუჩებია და ყველა ქალაქს აქვს ეს პრობლემა. ცენტრალური ხელისუფლების მოსაგვარებელია ეს თუ თითოეული ქალაქის, თქვა როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ვისაც ხელისუფლება, თქვათ, რაღაცა კომპეტენტური ხალხის შერჩევა, ოღონდ ცხადია ეს უნდა უნდოდეს რა. ამის უკან არ უნდა იყოს რაღაცა ქვეტექსტი, არ უნდა იყოს რაღაცა ესეთი ზრახვები გაუგებარე რა, რაც ხშირ შემთხვევაში ეს თავს იჩენს, იმიტომ რომ აი ერთ რაღაცას ვიტყვი, რა ვიცი, ვიღაცა შეიძლება გულზე არასთნავდეს, მაგრამ ფაქტია რა, რომ ესე იგი გათვალისწინება ინვესტორის ინტერესებისა, რომელიც აბსოლუტურად ანგრევს რა გარემოს, იმიტომ რომ მოდის უკაცრავად პასუხი ინვესტორი მგლის იმ ფორმით და ნუ რამდენ სხვასაც დაუთმებ, იმდენ სხვას შეჭამს რა. ცხადია რა, იმიტომ რომ არ არსებობს რა, ფაქტიურად არ არსებობს ეს ნორმატიული რაღაცა ესე ვთქვათ, ნორმატივები ქალაქგეგმარების, ან თუ არსებობს, ნუ არ ხდება იმის ესეთი ინტენსივობით და რაღაცა პროფესიონალიზმით გამოყენება რა. აი ეს არის ყველაზე ესეთი ძირეული პრობლემა, რასაც ზუსტად მივყავთ ამ სავალალო შედეგამდე რა, რაც აბსოლუტურად დესტრუქტურიზაცია ქალაქის სისტემის. ბატონ დავით, ყველაზე მეტად რაც გვტკივა, მოდით იქიდან დავიწყოთ საუბარი, გვტკივა ძველი თბილისი. ძველი თბილისი იქ გახშირებული უზარმაზარი მშენებლობები, პირველი სართულების მშენებლობებს აღარ და გადაკეთებებს აღარ დავიწყებთ, იმიტომ რომ პირველი სართულებია, კომერციული ფართებია, ვის რა უნდა იმას აკეთებს, ზოგი აბსოლუტურად ევრორემონტს ეგრეთ წოდებულს აკეთებს შუა ძველ თბილისში, სადაც ტურისტი უნდა შევიდეს და ის არ მინდის იქ თქვა ლამინირებული იატაკისთვის და რაღაცა გაპრიალებული ჭერისთვის, გიფსოკარტონის ჭერისთვის, იმას უნდა რაღაცა ავთენტურის ნახვა იქ, მაგრამ ეს არის მათი გემოვნების საკითხი. იქ ჩადგმული უზარმაზარი შენობებისთვის, ხიდებისთვის, იუსტიციის სახლისთვის, საკონცერტო დარბაზისთვის. აი ამაზე ყველაფერზე იცვლებიან ხელისუფლებები, ნაგებობა კი არის ისეთი, რომ უნდა გაუძლოს აწლეულებს, ესე ვთქვათ. საუკეთესო შემთხვევაში 2 საუკუნეს, 3 საუკუნეს მაინც. და რას ვიღებთ ჩვენ ერთი მუჭა ძველი თბილისისგან, ჩვენი პატარა ქალაქისგან, რა გვშება დღეს ხელში? გეტყვით, ეს პრობლემა დღეს არ დაწყებულა რა, სხვათა შორის აი ძველ კომუნისტურ ეპოქაში იყო ეს მაშინ რაღაცა ლოზუნგად ჰქონდათ, ესე დოქტრინა იყო აბსოლუტურად პარადოქსული, რომ ესე იგი რაც მეტიც ესე იგი ბევრიც და ხარისხიც რა, რომელიც არ გამოდიოდა რა და ნუ შეზღუდულ დროში რა რაც. რატო ბატონ დავით, ხრუშოვკები გამოდიოდა და ბევრი და სხვათა შორის ახალი უბნები უზარმაზარი გაჩნდა სწორედ მაგ დროს და ხრუშოვკები არის ანგელოზები დღევანდელ დღესთან შედარებით რა შენობებით შენდება რა, იმიტომ რომ ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად ცოტა მოგვიანებით. ხო, გეტყვით, ესე იგი არ შეიძლება რა რაღაცა თავის პროცესია ყველაფრისა და ისა რა ქვია მაჭარს უნდა რაღაცა დრო გარკვეული რომ მოხდეს ის პროცესი და დაღვინდეს რა არ შეიძლება რომ ერთ თვეში ორ თვეში გააკეთოს შენობა მისი თქვა ძირეული კვლევის გარეშე და იქ ცოკოლის მაგივრად გააკეთოთ აბაში მოყაო რომელიც ნუ აი რაღაცა კიდე უცნაურ კორუფციულ იმასთან არის დაკავშირებული ალბათ იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია იცით რა ხო ვინც იგებდა ტენდერს სამწუხაროდ ესეთი ფაქტებიც არსებობდა იზოლებული ხდებოდა ის მერე რომ შეემცირებინა თანხა ვიღაცა თხოვდა ამას და ის იზოლებული იყო რომ ის რაღაც ვირადღირებული მასალა ჩაენაცვლებინა რაღაცა აბსოლუტურად ბუტაფორია და ამიტომაც ულამაზო ნამდვილად არ არის ამაზე ორი აზრი არ არის რომ ლამაზია მაგრამ იმ ლამაზის უკან ფაქტიურად შინაარს მოკლებულია იმიტომ რომ არ მოხდა კომპეტენტურად თუნდაც აი ძველი ხელისუფლება რომ გავიხსენოთ ასე ვთქვათ პლეხანოვის დავით აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაცია იმიტომ რომ ხო აი ეს არის ყველაზე უნდა ყოფილიყო სწრაფად ლამაზად მათი ხელისუფლების ბოლო არჩევნებამდე კი ბატონო იმიტომ რომ იმ ძველი შენარჩუნებას რა
არსებობს ძალიან დიდი უზარმაზარი გამოცდილება ევროპაში და რო დაეკითხო მათ არ არის ნამდვილად სირცხვილი, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა წვეტა გქონდა აქ ომი, შინა, გარე და მეორე თუ მესამე არ ვიცი რამდენი ომი იყო და აქედან გამომდინარე, არ ქონდა მაგის კომპეტენცია, როგორც მათ აქვთ რა. ამიტომ დავიკითხოთ, ჩამოვიყვანოთ ის ხალხი, კადრი გავზარდოთ და სწავლა არ არის სირცხვილი? ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ერთ სახლს იტალიაში რა, ეხლა შეიძლება ცუდი მაგალითია, მაგრამ რაღაცა იტალია ჩვენ რაღაც განვითარებადი ქვეყანა თუ რატო თბილისს ეძახდნენ? თქვა პატარა პარის, იმიტომ რომ ესთეტების ქალაქი იყო და იტალიაში ერთ სახლს აკეთებენ 6 წელიწადი, იმიტომ რომ ხდება მისი კვლევა ძირეული, შეთანხმება ფერის, ქვის და ასე შემდეგ რა. უამრავი მე არა ვარ რესტავრატორი, მაგრამ დამეთანხმებიან. მე ვნახე ჩეხეთში ბატონ დავით, ახლა რაღაცა ჩვენ ძველ მოედნებს, აპატრარქოს წინ გუდეაშვილის მოედანს და უამრავ მოედნებს უკეთდება რესტავრაცია, თუმცა იქ არსებული სახლები აბსოლუტურად არის დანგრეული, საძირკველშივე არის გახეთქილი და როგორ შეიძლება ამ სახლის გადარჩენა. რასაც მე ვხედავ, დღევანდელი არქიტექტორები აპირებენ, რომ ის ბარათაშვილების, ციციშვილების და გრიგოლ ორბელიანის ნასახლარი აბსოლუტურად აიღონ და იქ რაღაც ახალი მოჭრილი ქართული აგური იქნება, ეს თუ რაღაცა ძველს მიმსგავსებული გააკეთონ. მე ვნახე ჩეხეთში როგორც აკეთებდნენ რესტავრირებას ომის დროს ჭურ მოხვედრილი შენობებისა, აგურ შლიდნენ ძალიან ფაქიზად, ნომრავდნენ აგურებს და შემდეგ საძირკველს ამაგრებდნენ ცხადე ახალ საძირკველს, მაგრამ იმავე თანმიმდევრობით აგურებს აწყობდნენ. მართალია ეს არჩევნებიდან არჩევნებამდე არ მოხდება ბატონ დავით, მაგრამ ქალაქს შეუნარჩუნება თავისი არსახე და არის ამისი ნება სახელისუფლო? ალბათ არ არა, იმიტომ რომ რაღაცა ყველაფერი ესეთ ფორს მაჟორულ რეჟიმში, როგორც იტყვიან ხოლმე, გუშინ უნდა მოხდეს რა. ესე იგი დამკვეთი იძახის, რომ გუშინ უნდა იყოს ეს ყველაფერი, ვინც არის დამკვეთი, რა მნიშვნელობა აქვს. ზუსტად ეს ავთენტურობა, ეს რაღაცა იერსახე რა, თბილისის იერსახე არ არის კოშკი ჩვენი სატელევიზიო ხო? აი თბილისის იერსახე არის თითოეული ეზო, თითოეული ჭედური აივანი და აი გეფიცებით რა. ჭიშკარი და სადარბაზო მოხატული. ხო, ჩამოფხრეწილი სადარბაზოები, აი თითოეული აი ეს ნაგლეჯი ერთი ფრაგმენტიც კი არის რეკვიზიტი რა და სამწუხაროდ ამას არ ექცევა. სათანადო ყურადღება, ცხადია, დიდი რესურსი უნდა ამას, მაგრამ არც მე ვერ ვხედავ რა ამისკენ მიმავალ რაღაც გზებს, თუ არა რაღაცა თქვა ესეთი, ესე ვთქვა, პიარი თუ ფსევდო პიარის რაღაცა ფორს მაჟორული ეს მანქანებით ისენი მოძრაობა ესე ვთქვათ რა სამწუხაროდ. მინდა ჩემ ახალგაზრდა კოლეგებს გადავცე სიტყვა, კითხვა, თუ გაქვთ? მოგესალმებით ბატონო დავით. მე მაინტერესებს მშენებლობებზე. ამდენი კორპუსი რო შენდება თითქმის ყველა უბანში უკვე. დავიკავეთ სკვერები, საფეხბურთო მოედნები. კი, ყველაფერი აღარ არის, აღარც სკვერი, აღარც მანქანის გასაჩერებელი ადგილი ფაქტობრივად. ანუ ვინ აკონტროლებს ამას? ანუ ხდება თუ არა ამ შენობების კონტროლი? რა შენობა რა სივრცეში უნდა ჩაიდგას და ალბათ ლელას უნდა ეთქვა, რომ ეს არის რაღაცა მოცულობა, რომელიც სადღაც მტკიცდება, რა მოცულობის სახლი შეიძლება ჩაუდგათ აქ და ამას ეწოდება კოეფიციენტი. ხო, რა თქმა უნდა, კი, ისევ აი ამ ქალაქ გეგმარებით, ესე ვთქვათ, პრობლემასთან მივდივართ. ნუ ცხადია, მერია არის ის ესე ვთქვათ ინსტანცია, სადაც ეს ყველაფერი იფილტრება, იწრება და თვითონ არის ესე ვთქვათ კანონმდებელი. კანონით არის განსაზღვრული ეს ვთქვათ განაშენიანების ინტენსივობა, ეს კოეფიციენტებით განისაზღვრება. კონკრეტულ სქემასთან ხო არ გვაქვს პატენტო ადგილი, იმიტომ რომ ადამიანებს რომ მისცემენ თქვათ რაღაცა A კოეფიციენტს, უცბად აღმოჩნდება რომ დაუმტკიცებენ კი არა, ის იყიდის აუცილებლად და A2 კოეფიციენტი ექნება ბოლოს ხელში. ხო, იცით რა, ხო, კოეფიციენტი არის დადგენილი, რაც ნუ ჩვეულებრივი ესე ვთქვათ თარგია რა ქალაქისთვის რა ზოგადად არ არის მკაცრი კანონმდებელი, აი ძალიან მკაც რეგულაციას არ აწესებს, შეიძლება იყოს მცოცავი ეს კანონი. იცით რა, კი, არის მცოცავი, იმიტომ რომ აი სადღაც 80-იანი წლებიდან მოყოლებული, მე გეტყვით აი ჩემ უბანზე იქ 0.8 იყო K1, ანუ
განაშენიანების ფართი. ეხლა 1 და 5-ზე ასული და რაც ყველაზე გულსატკენი კი არა, რასაც მივყავართ იმ სავალალო შედეგებამდე მისი გაყიდვა რა. დღეს თითქოს არის ამის ტენდენცია, რაღაც კანონი გამოვიდა, რომელიც არეგულირებს, რომ კოეფიციენტი არ გაიყიდოს, მაგრამ ვიღაცეები რაღაც ისე, არ ვიცი, შერჩევითი სამართალია თუ რაღაც გარეგნობის მიხედვით არჩევენ თუ რითი, არ ვიცი. ანჯიბის მიხედვით არის პრეცედენტები რა ამისა. ანუ არ შეიძლება რა თუ ადგენ ამ კოეფიციენტს ეს არის. სავალდებულო უნდა იყოს ყველა. რა თქმა უნდა, ესა გეომეტრია რა. ის რაც ჩამოყალიბდა, თქვათ, წლების განმავლობაში, რაც შექმნა სოციუმმა, რაც შეიქმნა და თავისთავად რაღაც იერსახეთ ჩამოყალიბდა, ადგენ აქედან გამომდინარე კოეფიციენტს და ეუბნები, გინდა მეტი, მაშინ გადაიხადე ფული და იყიდე კოეფიციენტი. რას ნიშნავს? ესე იგი, იყიდე უკანონობა, აი რაღაცა ესეთი რამე, რაღაც ინდულგენციის სახე აქვს. ბატონ დავით, ვიდრე კოეფიციენტებზე საუბარს განვაგრძობთ, ზარი გვაქვს ეთერში, გისმენთ ეთერში ბრძანდებით? გამარჯობათ. მე ისეთი შეკითხვა მაქვს ბატონ დავით. ჩვენ ახლა კერძოდ თუ შეხედავთ 2012 წლის შემდეგ რა ჩვენ ხელისუფლება შევცვალეთ, რომელიც უნდა შეგვეცვალა, ძალიან გაუარესდა სახელმწიფოში სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენ მაშინაც გვაღიზიანებდა ის, რომ სააკაშვილი აპიარებდა სინგაპურს და ბანგლადეშს იმ მშენებლობიდან გამომდინარე და ველურ ბიზნესიდან გამომდინარე, რაც მიუღებელი არის დემოკრატიული ევროპისთვის, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს მისი იდეოლოგია ჩვენთან სამწუხაროდ ყოფილა წამოსული ყოფილი პრემიერ-მინისტრის იდეოლოგიიდან, რომელიც არის ივანიშვილი, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ განხეთქილება არ გამოეწია თბილისელებისთვის ხელისუფლებაში პანორამის მშენებლობას და მეგვეს ერთი რაღაც, აი დაგუნიშნეს მერი, რომელიცაც ამაყობდნენ, რომ გერმანიაში აქვს მიღებული სერტიფიკატი ნახევარ დაშენებული. აი უზღვაიდან ჩამოსულები, რატო მესგან ამისთანა ანომალიაში, რომ კი მესმის თბილისელი არ არის და შეიძლება თბილისი დაიკიდეს ფეხებზე, მაგრამ თავის შვილებს და შაუმანებს რაც ეთქვია, რომ მთელი სიცოცხლე მე ის იქნება საგინებელი, აი ამ ანომალიის გამო რაც თბილისში ხდება. დიდი მადლობა. ნუ კითხვა ალბათ იყო რიტორიკული, ვერც გასცემ ამ კითხვას პასუხს, იმიტომ რომ დიდი ნებათ ხელვა არის და ალბათ ერთი გადაცემა ჩვენი არ ეყოფა პანორამა თბილისის განხილვას. აქ არის სხვა მოსაზრებები, თუმცა მე არ მგონია, რომ რომელიმეს კონდეს ნანახი პანორამა თბილისის საერთოდ სურათი, რას აპირებენ, როგორ აპირებენ, იმიტომ რომ ბევრი ეცადა და არ გამოვიდეს ამბავი. ხო, ვერ გეტყვით, ეხლა მე ვის რა უნდა და რა ქონა ჩაფიქრებული, მაგას ნამდვილად ვერ გავცემ პასუხს, ალბათ ბატონი მიხეილ ცაგარელი უფრო იტყვის რაღაცა ვარსკვლავებზე დაკვირვებით მაგას. მაგრამ ერთი შემიძლია ვთქვა, რომ ნუ ეხლა განწყობა შეიცვალა ამაზე, ორი აზრი არ არის, ცოდვა რო არ თქვა ეს ძველ ხელისუფლებასთან შედარებით, განწყობა თვითონ თქვათ დამოკიდებულება თუ და ზაღმაშენების მეორე ნაწილის რესტავრაციისას იგრძნობოდა ეს, თქვა პირველი ნაწილის რესტავრაცია იყო როგორი და მოყავ თაბაშირები სიმრავლე. ხო, მაგრამ ნუ აი ეს ლაფსუსები რაც იყო იმ ხელისუფლების დროს, მე ვიტყვი რომ დღეს აი ინერციით გრძელდება, არ ვიცი, ნებსით თუ უნებლიეთ თუ არაკომპეტენტურობით ფაქტია რა, რომ გრძელდება ის რაც უნდა მორჩენილიყო იმ დროს, თქვა ის ცუდი პროცესები რითიც უნდა ვთქვათ რაღაცა ჯანსაღი მიდგომით და რაღაცა მიგნებებით აღმოფხვრილიყო ეს პრობლემები სამწუხაროდ ისევ ნუ ფაქტი ჯიუტია რა რომ გრძელდება. ბატონ დავით, ვთქვათ ჩვენ მოვიპოვეთ მქონდა რაღაცა მონაკვეთი სამშენებლო ფართად და მოვიპოვეთ ორი მონაკვეთი ჩვენი რაღაცა სამშენებლო მოედანი გაიზარდა, მაგრამ მომიჯნავე სახლებმა რა დააშავეს. ეს ერთი ახალი კორპუსი, რომელიც უნდა აშენდეს, არის გადასარავი, მაგრამ ჩვენ აქ ცხოვრობდით და ჩვენ ფაქტიურად აღარც ბავშვი უნდა გავასეირნოთ არსად, აღარც მანქანა უნდა დავაყენოთ, აღარც მეზობელი მოგვივიდეს, აღარც სტუმარი და აღარც მასპინძელი. ალბათ ყოველთვის ნათელია, როცა სადარბაზოდან გამოდიხარ, პირდაპირ დგას მანქანა, შენ სადარბაზოდან, იმიტომ რომ სხვაგან ვერ წაიყვანს ეს ადამიანი ვერ სადა მანქანას და როგორ უნდა გადმოხვიდე სახლიდან გამოსვლა თვითონ უკვე დიდი ომი არის. მაპატეთ მაცნობის რომ მობილური სვენელი კონტაქტება და ამიტომ ჩავთოთ სვენელი და შემდეგ ჩემ კითხვას გავაგრძელებ. გისმენთ ეთერში ბრძანდებით? გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა ხალბატონო. დიახ. მაპატეთ მე შუა ლაპარაკში ჩაგერთე და მე მივხვდი რაზეც არის საუბარი. დიახ. მაინტერესებს ერთი შეკითხვა. დიახ.
თავარი არქიტექტორი ყავს ქალაქს? მადლობს ქალბატონო, მეტი არ გაქვთ კითხვა? ეს არის თქვენი კითხვა სულ თუ კიდე გაქვთ რამე? დიახ და კიდე დამატებით მაქვს რამდენიმე შეკითხვა. კი ბატონო, აბა დარჩით ხაზზე და გიპასუხებთ. ბატონ დავით, ყავს თავარი არქიტექტორი? კი, რა თქმა უნდა, მერიაში ზის თავარი არქიტექტორი. ეხლა მეორე შეკითხვა. არ გამითიშოთ ტელეფონი. არა, ქალბატონო, დიახ. რა მოვალეობა აკისრია მთავარ არქიტექტორს ქალაქისას? ძალიან საინტერესო კითხვაა, დიახ. ალბათ ნუსხა იქნება იქ ჩამონათვალის, ხო? ხო, მე არ ვიცი ზუსტად ეხა ეს იურიდიული იმით გაწერილი რა, როგორც ეკუთვნის, მაგრამ პირველ რიგში აი რაც ჩამოვთვალეთ მთელი ამ პრობლემების და ნორმატივების და ურბანული სივრცის აი ესე ვთქვათ მართვა სწორად და დაგეგმვა სწორად. ხო, რა თქმა უნდა და რაღაც პროექტების რასაც ჩვენ ვერ გვწნობთ, ჩემო კარგო. ეხლა მე ვიცი, საბჭოთა კავშირის დროს იყო ქალაქში არქიტექტორი მთავარი და მისი ნებართვის გარეშე არც ერთი ხუხულა არ დაიდგმებოდა არსად. ეხლა ვისაც სად მოუნდება თქვათ ძველი შენობა და ეს შენობა დასანგრევია და ვიღაცა ჩაფიქრებული აქვს რომ იქ რაღაც ააშენოს. იქ იხდიან ფულს, მე არ ვიცი ვისთან და ნება ეძლევა დაანგრიოს და იქ ააშენოს რაც უნდა და სადაც უნდა. შეიძლება ასეთ ქალაქში როგორიც თბილისია ააშენონ იქ სადაც ვისაც მოუნდება, იმიტომაც დაკარგა ქალაქმა სახე. გეთანხმებით ქალბატონო, ჩვენს იგივე გულისწყლები. არ აქვს ქალაქის არქიტექტორი. ან მას არავითარი უფლება არ აქვს. რასაც დაურეკავს ვიღაცა ინვესტორი, ან ფულიანი კაცი, იმას აძლევს ნებას იქ ააშენოს, აქ გააშენოს. თქვენ სწორად ჩაწვდეთ საქმის არც და ჩვენ ზუსტად ამაზე ვაასობთ ქალბატონო. აგერ უკვე 9 საათია ნამდვილად ასე საუბრობთ, უბრალოდ ეს რო იყოს 1 და 2 შემთხვევა, 1 და 2 სატელეფონო ზარი შეიძლება ჩვენს ვერ გაგვეგა, მაგრამ როგორც ხედავთ, მასიურად არის ეს ამბები და საცობებზეც აისახება ალბათ ეს ამბები. კარგით, მაპატეთ, ირღვევა თუ არა ჩემი უფლება, მაშინ როდესაც ახალი სახლი, ჩემი სახლის წინ შენდება, ხედს აბსოლუტურად მიმახინჯებს, ვეღარ შემოყავს მანქანა და სად შეიძლება ადამიანმა გაასაჩივროს ეს ამბავი. თუნდაც. წესით იგივე ინსტანციაში მივდივართ, რასაც მერია ქვია, თქვა ზედამხედველობის სამსახური, როგორ ხდება ეს, იცით რა? სასამართლოსკენ აბსოლუტურად დაკეტილი გვაქვს გზა, იმიტომ რომ უკვე დადგენილი ქალაქის რაღაცა ნორმებით, იმ ადგილზე რახან აძლევენ მშენებლობის უფლებას, ესე იგი შეიძლება იმ ადგილზე შენობის აშენება. იცით რა მომენტია? დღეს ცოდვა რო არ ვთქვათ რა, არის მაგის პრეცედენტები, რო თქვათ ეს რაღაცა უსახური შენობის თქვათ რაღაცა პროექტირება რო არის განსაზღვრული, აჩერებს ხალხი ამ ჩივილით და ხალხს უწევენ ანგარის, ამას ვერ უარყოფ ნამდვილად რა. მაგრამ აქამდე არ უნდა მივიდეს საქმე რა. თუ ადამიანი ხვდება რომ ის თქვათ კონტექსტიდან ამობლეჯელია იმ გარემოში, სადაც ცხოვრობს, ცადია კომპეტენტური პირი და თქვათ პროფესიონალი ადრევე უნდა მიხვდეს და თქვათ დაბლოკოს ხო ეს რომ ამას არ მიეცეს უსწრებლობა ამ პროექტირების პროცესს რა. ხო, ნუ სამწუხაროდ აი ბოლო მომენტში თქვათ დაბლოკილა რაღაც პროექტები, ვიცი, ნამდვილად და ასე კი ჩვენს აქტიურობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. როგორც ვიაქტიურებთ, ასევე იქნება რა თქმა უნდა. მომავალში. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იცით რა მომენტია რა უნდა დაგვეზაროს თავარია. აუცილებლად, ხო, ეს რაღაც იმას გავს რა, აი, თქვა სადღაც რომ გზავრობ და იცი რომ შენი თქვა განსაზღვრული ადგილი გაქვს სივრცე ეს ერგონომიკა ჩვეულებრივი ადამიანისთვის ხო. ავიღე 50 კაპიკიანი ბილეთი თეთრიანი და ვიცი რომ აუცილებლად ჩემ ადგილზე უნდა დავშტო, თუმცა ვერ ვახერხებ ამას. ხო, არა. ზიხართ თქვენ ადგილზე, ყველა ესე ვთქვათ ზის და უცებ მოდის ვიღაცა დიდწონიანი, მაღალი, რომელსაც აშკარად 2 ან 1.5 კამი ჭირდება და გეუბნებიან, ის თქვენ გვერდზე უნდა იჯდეს, რაღაცა 7 საათი ამსტერდამამდე უნდა იფრინოთ და ჩვენ მთელი ცხოვრება აქ უნდა ვიყოთ რა. ეხლა ნუ წარმოვიდგინეთ, გაუსაძლესია. ანუ ეს გვაფიქრებინებს, აი გონევრული ეჭვი ჩნდება იმისა, რომ ის ვინც მოდის, რომ ჩამანაცვლოს, მე ავდგები, შევწუხდები და ის უფრო კარგად გაიშლება. აი
რაღაცა ესეთ ბატონ დავით, არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო ამბავი. დაუშვათ ხედისთვის ვიყიდე მე სახლი სადღაც მე-7 სართულზე. მე ვხედავ თელს ჩემს პატარა ქალაქს, ეს არის საოცარი ამბავი და მე გადავიხადე ძალიან დიდი ფული, არა კვადრატულ სანტიმეტრებში, არამედ ხედში გადავიხადე ეს ფული და მიღირდა და უცბად ხედავ, რაღაცა გადის 2-3 თვე და რაღაცა 25 სართულიანი სახლი ეფარება ჩემს აივანს. დაირღვა ჩემი უფლებები. იცით რა, ზოგადად უფლებები დაირღვა, მაგრამ ჩვენ თვითონ ამ პროცესს ესე მარტივად ვერ გავაჩერებთ, როგორც თქვათ, ადამიანი იზრდება, იზრდება რაღაცა თავის იმითი ხო, ესე ვთქვათ, სულით რა ზრდის, ესე იზრდება ქალაქი. თუმცა ამ ხის დარგვასაც თავისი საქმე ხო, რაღაცა მანძილი რა 2 მეტრში რგავენ, იმიტომ რომ ის რაღაც მერქანი გასქელდება და ფოთლები ამის თადარიგი შეიძლება წინასწარ დაიჭიროს ადამიანმა. თუმცა ესეთ რამეზე დაზღვეულები არა ვართ და ბევრი ფაქტი ვიცი, რომ თქვა უყიდია ადგილის გამო და შემდეგ უკვე რაღაც მოხდარა წინ ბაიკანურის მშენებლობა ჩაფიქრებული. გეთახმებით, მარიამ ჭუმბურიძეს აქვს შეკითხვა. მოგესალმებით. პარკინგის თემას მინდა შევეხო, როგორც ვიცით, ადგილი საერთოდ არ არის მანქანის გასაჩერებელი და მაინტერესებს რაიმე გეგმა თუ არსებობს ოჯახები იზრდება, თითოეულ სახალხოს მოგვარდეს და 2 და 3 მანქანა, რაც წარმოუდგენელი იყო ადრე, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს გახსოვდით ალბათ, რიგში უნდათ გარიყავით 1.06-ისთვის და 0.7-ისთვის გარგახანი, ხო? ეხლა ასე აღარ არის. კი ბატონო. ხო, რა თქმა უნდა, ამ პრობლემას თავი და თავი ამ პრობლემის არის მანქანების სიმრავლე, რაღაცა უზარმაზარი რაოდენობის, თუმცა პრობლემას ისევ რაღაც პრობლემის გადაჭრის ძიებით უნდა შევხვდეთ და გზები ვეძებოთ, რომ არ არსებობს პარკინგები, მაგალითად მიწისქვეშა პარკინგები არ არის რა, ბატონო დავით, ძალიან საინტერესო ამბავი უნდა გითხრათ, ალბათ ყველა მეაქციათ ყურადღება. სააკაძის მოედანზე შენდება ახალი სახლი, აი საბურთალოს ქუჩისა და სააკაძის მოედნის კვეთაში. და სახლი არის 18 სართულიანი და აქვს მხოლოდ 50 მანქანის გასაჩერებელი ადგილი პირველ სართულზე. ვატყუებთ ამ სახში რო ადამიანები შესახდებიან, იქ არ უნდა მოვიდნენ არც ერთ სტუმარი, არ უნდა მოვიდეს არც რა ხდება? როგორ შეიძლება რომ ასეთი სახლი ჩაიბაროს ვინმე? შეიძლება იმიტომაც გაამკაცრეს ეს თქვათ მართვის მოწმობის ნაცვლად მდგომარეობაში, რომ დასალევად თუ მიდიხარ, მანქანით აღარ წახვალ და ამით შემცირდება. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით ხო ლერეული გადახვევა ესე თუ მე იმ სახში ვცხოვრობ და მხოლოდ 50 ადგილია და სახლი არის უზარმაზარი. ფეხით მოსიარულეთათვის არის ეს სახლი თუ ხო იცით რა, ეგეც საკმაოდ ისეთი პრობლემაა, იმიტომ რომ იყო პერიოდი, რომ პროექტებს ათანხმებდნენ, იყო გაწერილი ესეთი ნორმატივია, რომ თითო ბინას, თითო თქვათ ავტოსადგომი უნდა ქონოდა ადგილი. მე ისე ხდებოდა, რომ რაღაც ესეთი ეს იყო ფანდი საპროექტო, რომ ამ ბინას ყოფდნენ 2-3-ად, ცხადია რა ის თქვათ შეიძლება ყველა ოჯახს არ კონდეს მანქანა, მაგრამ რაღაც ერთ ოჯახს კონდეს 3 რა. ალბათობა იმისა, რომ გაიზრდებოდა მანქანების რაოდენობა, ხო ცხადი არის ნამდვილად და ესეც არის გაუკონტროლებელი ჩემი აზრით რა და საჭიროა უფრო რაღაცა ესეთი გონევრული რაღაცა კანონის მიღება, რომელიც პირდაპირ ესე ვთქვათ ხელს არ აძლევს რა ვიღაცას, რომ რაღაცა ფანდით და ვთქვათ რაღაც მანქანებით მოახერხოს, რომ საპროექტო რაღაცა манипуляციებით რომ მოახერხოს ტყუილო. ფაქტიურად ჩვენ თავს ვატყუებთ, იმიტომ რომ ამბობ რომ ამდენ ბინაზეა გათვლილი, მე იმ ბინას ყოფ, მე იზრდება რაოდენობა, მე შეიძლება ის პარკინგისთვის გათვალისწინებული ადგილი აბსოლუტურად რა სხვა მიზნებისთვის გაიყიდოს, თქვა კომერციული მიზნებისთვის, რაც ძალიან ხშირია, რა ვიცი, ალბათ 80-90% რა. ისევ ინვესტორი თავისკენ კაჩავს იმ თავის რაღაც ესე ვთქვათ მადას და მოთხოვნილებას. ინვესტორი დაიკმაყოფილებს თავის მოთხოვნილებებს, აბსოლუტურად მიიღებს იმ თანხას, ხუჯერ იმდენს თქვათ, რაც დაგეგმილი ქონდა, დაეხურავს კუს და წავედი, ჩვენ კი იქ საცხოვრებლად იმ მოედანზე, იმ ქუჩაზე და გვაწუხებს უზარმაზარი საცობები. და მდგმური სტატუსით რა, ძალიან მნიშვნელოვანია. ის მოდის უცხოელი, იმას ფიანდაზად უნდა დავეგო
ვცხოვრობთ და ჩვენ ვართ მდგმურები რა. და გაუსაძლისია აქ ცხოვრება. ბატონ დავით, ხრუშჩოვკებზე გამახსენეთ თქვენ თქვით რომ ანგელოზ დათ გამოიყურება ხა ჩვენი ძველი ხრუშჩოვკები რომელშიც მართლა ცხოვრება იყო გაუსაძლისი, იმიტომ რომ ჭერი იყო დაბალი ოთახები იყო ესეთ პატარა რომ ორი ადამიანი ერთმანეთს გვერდს ვერ აუვლი და სამზარეულო ფაქტიურად არ იყო, იმიტომ რომ კონკანი და რაღაცა გაზ ქურა ეტეოდა მხოლოდ საუდო დავსტარიყავით ჩვენ კაცმა არ იცის. თუმცა ხრუშჩოვკებსაც კი ქონდა თავისი განლაგების რაღაცა ჭადრაკისებური განლაგება და ეხლა აღმოაჩინა ბატონ დავით ექიმები ყავდნენ სტუმრად და მითხრეს რომ ყველაზე მეტი ინფექციური დაავადება ემართებოდა დიდუბეში, იმიტომ რომ არ ნიავდებოდაო და ემართებოდა იმ ადამიანებს, სადაც სახლები და ქუჩები არ ნიავდებოდაო და სწორედ ამიტომ ალბათ თქვენ გახსოვთ საირმეზე გაატარეთ თქვენი ცხოვრება და საირმეზე 16 სართულიანი სახლები ჭადრაკისებურად იყო განლაგებული და აღმოჩნდა თურმე იმიტომ ყოფილა განლაგებული რომ ყველა ქუჩა განიავებული იყო. ახლა ქუჩის ცნება საერთოდ დაირღვა და რას თავაზობ ჩვენს შვილებს? სად უნდა იცხოვრონ? ნახეთ ალბათ უმძიმე ზამთარი გადავიტანეთ ვისაც ყავს შვილები, 3ჯერ და 4ჯერ დაემართათ რაღაცა აი გრიპის ვირუსი, რომ აღარაფერი თქვა, ნუ ერთხელ მაინც აუცილებლად უმძიმესი ვირუსი გადავიტანეთ, ხო? მაპატეთ მსმენელია მატყობინებენ და შემოუშვათ მსმენელი, გისმენთ ეთერში ბრძანდებით? გისმენთ ქალბატონო, გისმენთ. ალო. გისმენთ ეთერში ბრძანდებით? სუბრები ვიყავს ახლა ეს არ ვიცი, მაგრამ აი ეს უფრო არ არის საინტერესო თავარია თემა. დიახ. ასათიანის ქუჩაზე იყო ფსიქიატრიული რაღაცა განხილება. დიახ, საავადმყოფო ქალბატონო. ის გაუქმეს და 23 სართულიანი კორპუსი ააშენეს. ეხლა ღმერთმა ქნეს და ყველა იყოს ჯანმრთელი, მაგრამ ის დაწესებულება არ მგონია რომ აღარ იყოს საჭირო. ასე არ არის საქმე რომ ყველა კარგად ვიყოთ. და რა გამოვიდა, ვინ აგოპასუხი, ვინ რა. აგერ სისხლის გადასხმის ინსტიტუტი დაანგრიეს იმხელა შენობა. შენობა იყო მშვენიერი, შეიძლება და რაღაცისთვის გამოყენება. მაგრამ ის დაანგრიეს, ხეები გაჩეხეს, მთელი ამბები იყო და მიჩნდა ყველაფერი. და აი ესეთი რამდენი შეიძლება ჩამოთვლა. და ვინ არის პატრონი, ვინ არის ხმისამომღები, ვინ არის რამის რომ პასუხი მოსთხოვოს იმ ხალხს, რომლებიც ასე გამეტებით იმეტებენ ქალაქს. დიდი მადლობა, მეორე მსმენელი ყავს, გისმენთ ეთერში ბრძანდებით? სამწუხაროდ დაგვირეკავს ალბათ. ქალბატონი მართალი ბრძანდება, თუმცა ქალბატონი მინდა დაგაიმედოთ, რომ ფსიქიატრიული საავადმყოფო გადაიტანეს უბრალოდ სხვაგან და ამ ადგილზე აღარ არის ფსიქიატრული საავადმყოფოს შენობა და დაანგრიეს. და აგრეთვე სისხლის გადასხმის ინსტიტუტი დაანგრიეს უბრალოდ, თორე ინსტიტუცია თვითონ შეინარჩუნეს, თუ ეს ვინმეს რამეთ წადგება. ხო, მაგრამ ხო, ეს ქალბატონი ერთ რამეში მართალია, რომ ესე ვთქვათ, გაუქმებით იმ რაღაცა, ვთქვათ, ეგ სახანძრო გაუქმდა ვაკეში პიქსელი აშენდა, იმიტომ რომ იგი საერთო შენობები შენდება, რაღაცა ძალიან კომერციულად მნიშვნელოვანი ადგილი. ხო, ეს ფუნქციების ჩანაცვლება ხდება, ანუ ვთქვათ, იმის აბსოლუტურად უგულებოს ყოფა რაც იყო მანამდე იმ შენობის. ზუსტად იქ მივდივართ ისევ ქალაქ გეგმარებით ამ სტრუქტურის ნორმატივებამდე, იმიტომ რომ აი თქვენ ხრუშჩოვკებს შევეხეთ წერან და ხრუშჩოვკა იმიტომ არის დღევანდელ განაშენიანებასთან ესე ვთქვათ გაცილებით წინ, იმიტომ რომ აქვს ძალიან დიდი არეალი, თუნდაც ამ გამწვენების ზოლი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ადამიანმა ვთქვათ ბავშვი გაასეირნოს ეზოში, ეს წვანე ლაქა უზრუნველყოფს იმას, რომ რაღაცა შთანთქას ეს გამონაბოლქვი და ასე შემდეგ რა. და ეს ყველაფერი კეთდებოდა სნიპებზე დაყრდნობით, რომელიც იყო როგორც თარგი რა კომუნისტების დროს და ამ სნიპებით მარტო ჩვენი ქვეყანა, ის დიდი ქვეყანა რა, რასაც სსრ-ი ერქვა, არ სარგებლობდა, სხვა ქვეყნებიც სარგებლობდნენ. ეს იყო მეცნიერულ დონეზე შემუშავებული ნორმატივები რა, რომელიც ისევ ადამიანისთვის იყო მორგებული და დავამატებ აქ ერთ რამეს, რომ მაშინდელი ნორმატივით ერთსულ მოსახლეზე იყო 11 მეტр კვადრატი განსაზღვრული და საქართველოს იყო ერთ-ერთ მოწინავე რიგებში, იმიტომ 13 კვადრატი მოდიოდა ერთსულ მოსახლეზე. დღევანდელი
დღევანდელი ესე ვთქვათ თანაფარდობით და პროცენტულობით ეს არის 5 კვადრატი, თან არ უნდა დაგვავიწყდეს რომ თბილისი გაიზარდა და გაიზარდა კიდე წყნეთის, გუდაურის და ნუ რაღაცა ბევრი ესე ვთქვათ ფართობების ხარჯზე. ანუ ეს არის უკვე კატასტროფა რა, ეს 5 კვადრატი ერთსულ მოსახლეზე არის კატასტროფის თოლპასი და ამის შედეგიც გვაქვს ეს უამრავი დაავადება, რა ვიცი, კიდაც ონკოლოგიური, კიდაც რესპირატორული და ასე შემდეგ. კი ბატონო, მე ძალიან მაინტერესებს ბატონო დავით საცობები. შეიცვალა ცხოვრება, მართლა თითო ოჯახს ყავს 3 მანქანა, ჩვენი ქუჩები, ისეთი ძალიან დამახასიათებელი თბილისისთვის, ძველი თბილისისთვის განსაკუთრებით პატარა, ვიწრო, მოკირწნული ქუჩები კვლავ დარჩა პატარა და ვიწრო ქუჩებად. ჩვენ არ გვაქვს ეს უზარმაზარი პროსპექტები და უზარმაზარი მოედნები. და ქალაქი კი იზრდება და იზრდება. განსაკუთრებით ცენტრი. თუ სადმე მართლა გარაჟების აღებაც კი იყო შესაძლებელი, გარაჟების აღების ადგილზეც კი თუნდაც ერთ სადარბაზოიანი კორპუსები ჩაიდგა. ასეა ვაკეში, ასეა ვერაზე, ასეა საბურთალოზე. რა ეშველება ჩვენ საცობებს, რომელიც ფაქტიურად აღარ ატარებს მანქანების მოჭარბებულ რაოდენობას და შაბათ-კვირასაც კი არის ჩვენ ქალაქში საცობი. ეთახმებით ყველასთვის პრობლემაა, ნუ თქვით უკვე ახსენეთ რომ ეს სიმრავლე რაღაცნაირად ქუჩები გავაფართოვოთ, მოედნები გავაფართოვოთ თუ შესაძლებელია, რა თქმა უნდა, იცით რა, ხო ამ ყველაფერს უნდა წესრიგი ისევ ამ ურბანისტიკის ესე ვთქვათ ამ დარგთან მივდივართ, ტრანსპორტი ცალკე ესე ვთქვათ დისციპლინაა, რომელიც ამ ყველაფერს არეგულირებს, აქ არ ხდება, არ იყო გათვალისწინებული ეს სამკუთხედი რო დაარქვეს ამ ჭიაბერაშვილის რაღაც გონივრული გადაწყვეტილება რო იყო, რომელმაც კიდე რაღაცა ვთქვათ, ანუ კონტექსტში ესე ვთქვათ, რაღაცა ლოკალურად ხდება ვითომ გადაწყვეტა სატრანსპორტო კვანძის, მაგრამ მთლიან კონტექსტში არ განიხილება. ეს ერთი თემა, მეორე ის რომ ვთქვათ, პარკინგები არ არის მიწისქვეშა პარკინგები, ადრე არ იყო ამის მოთხოვნილება, თუმცა ვაკეში აი ლიბერტი ბანკის გვერდით მიწისქვეშა 4 სართულიანი გარაჟია, ძველი 70-იან წლებში აშენებული. ანუ ეს რაღაცა პრეცედენტები უნდა დაუშვათ, უნდა იყოს ძიება ამ პრობლემის გადაჭრის და არ ვიცი, შესაბამისი რაღაცა ჯგუფი უნდა შედგეს ადამიანების, კომპეტენტური ხალხის და უნდა იყოს მსჯელობა რა, იმიტომ რომ საზოგადოებას თუ არ ვკითხავთ, აი მაგალითად ერთ ესეთ მაგალითს მოვიყვან, იაპონელებს ესეთი მეთოდი აქვთ რა, სკვერის მოშანდაკების რა, დარგავენ, თქვათ კოინდარს იზრდება ბალახი და ფეხმალებმა იციან რომ თვითონ უნდა გაკვალონ რა გზები გაკვალავენ და სადაც მათთვის ესე ვთქვათ უმჯობესია უმოკლესი გზა არის კი იმას მოაშანდაკებენ შემდეგ ნუ ეს არის ძალიან სწორი ვთქვათ მეთოდიკა რა რომ უსმინო ამ საზოგადოების ვთქვათ ფეხის ხმას და გულისცემას ბატონო, რიტორიკულია ჩემი შეკითხვა და ჩვენ გადაცემა დასასრულს უახლოვდება. მე მინდა კითხოთ, ხედავთ თუ არა თქვენ საერთოდ ამ ქალაქში უახლოეს მომავალში, უახლოეს პერსპექტივაში თუნდაც ერთობლივ მოქმედებას ხელისუფლების, პროფესიონალების და მოქალაქეების. იცით რა, აი პრინციპში ფაქტებმა გვაჩვენა, რაც მოხდა, როდესაც საზოგადოებამ ხმა აიმაღლა, მერე მოხდა რეაგირება ამაზე, სამწუხაროდ, მანამდე არ მოხდა ამის, თქვათ, პრევენცია და აი ჩვენი ძალისხმევაც, ჩვენი მონდომებაც, მე მგონი რაღაცა უნდა მივმართოთ ამ პრობლემების გადასაჭრელად და მე მგონი რაღაცა ადეკვატურ პასუხს მივიღებთ. ანუ გავაქტიუროთ ყველანი ერთად, სხვა გამოსავალი არ არის, იმიტომ რომ ხელისუფლებები იცვლებიან, ქალაქი კი რჩება და ჩვენ რჩებით ამ ქალაქში. დიდი მადლობა ბატონ დათო მეგრელიძეს, ის არის არქიტექტორი, მარიამ ჭუმბურიძე, სოფო ჩიქოვანს და ლელა დევდარიანს. მე ასე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა. თქვენი უფლებები